Putin's dialogue with Russia's all federal oligarchs at 3 hours in the Premier Minister Putin's საუბარი პუტინმა ნევსკი ექსპრესის ტრაგედიით დაიწყო. Მან კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ რუსეთის საერთაშორისო ტერორიზმის სამიზნეა და საფრთხეები ჯერ კიდევ დიდია. Პუტინმა ძალოვან სტრუქტურებს პრევენციული ზომების მიღებისკენ მოუწოდა და ტერორისტებს მისთვის ჩვეულ სტილში დაემუქრა. Ничего, что связано с этой трагедией, ужасное. Საჭიროა პროფილაქტიკური მუშაობა და პრევენციული ღონისძიებები. Სამართალდამცავი ორგანოები მიხვდებიან, რაზეც საუბრობ. Ბოლო ტრაგედია იმაზე მეტყველებს, რომ მუშაობა უნდა გაძლიერდეს. Დამნაშავეების მიმართ მკაცრად უნდა ვიმოქმედოთ. Ჩვენ სიმტკიცე არ გვაკლია. Პუტინმა აღიარა, რომ კრიზისის შედეგად რუსული ეკონომიკა არასახარბიელო მდგომარეობაში აღმოჩნდა. 2009 წელი კი ბოლო ათწლეულის განმავლობაში ყველაზე მძიმე გამოდგა. Მიმდინარე წელს მისი განცხადებით ეკონომიკის ვარდნა 8%-ს გადააჭარბებს. Სამრეწველო სექტორი კი 13% დაკარგავს. Სამართალდამცავების კორუმპირებულობასთან დაკავშირებული ბოლო სკანდალების ფონზე პრემიერმა აღიარა, რომ მილიციაში დიდი პრობლემები დაგროვდა. Იგი ყურადღებას ცალკეული მილიციელების დანაშაულზე და გადაცდომებზე ამახვილებს და სამართალდამცავი ორგანოების რადიკალური რეფორმირების წინააღმდეგია. Ჩვენ მეზობლებს ჰქონდათ ასეთი გამოცდილება, მათ საგზაო პოლიცია გააუქმეს. Ამით კარგი არაფერი გამოვიდა, ქრთამებიც გაიზარდა და მდგომარეობა გზებზე კიდევ უფრო გაუარესდა. Რუსეთის პრემიერმა ბელარუსის ხელისუფლებას პირობა წაუყენა. Ეს ქვეყანა ეკონომიკურ დახმარებას იმ შემთხვევაში მიიღებს, თუ რუსეთთან ერთიან საკავშირო სახელმწიფოში ინტეგრაციის პროცესს დააჩქარებს. მხოლოდ ამ შემთხვევაში მინსკი გაზაც დაბალი ფასით მიიღებს. Ხალხთან დიალოგის დროს პუტინი უკრაინის საპრეზიდენტო არჩევნებსაც შეეხო. Მე არ ვუჭერ მხარს ტიმოშენკოს, ჩვენ უბრალოდ კოლეგები ვართ. Თუმცა პარტიულ დონეზე რეგიონების პარტიასთან კარგი ურთიერთობები გვაქვს. Პუტინს 2012 წლის საპრეზიდენტო არჩევნებზე დაუსვეს კითხვა. მისთვის საკითხი ჯერ ღიაა. იგი არ გამორიცხავს თავისი კანდიდატურის წამოყენებას, რადგან პოლიტიკიდან წასვლას არ აპირებს. 2012 წლის საპრეზიდენტო არჩევნების შესახებ პუტინის განცხადებაზე კითხვა იტალიაში მყოფ დიმიტრი მედვედევსაც დაუსვეს. საკუთარ მონაწილეობას ამარჩევნებში არც დიმიტრი მედვედევი გამორიცხავს. საინტერესოა, გახდება თუ არა პუტინი მედვედევის კონკურენტი, რომელთანაც ამჟამად მისი თქმით მეგობრობა და საერთო პრინციპები აკავშირებს.